ნარკოპოლიტიკის გამკაცრებას მნიშვნელოვან რეფორმად მიიჩნევენ სასულიერო პირები. ამბობენ, რომ ცვლილებებს შედეგები უნდა მოხვეს. აქცენტს აკეთებენ სწორ საინფორმაციო კამპანიებზე. ძალიან ბევრი ადამიანი არის დასნეულებული ამ სცენით. მე ვფიქრობ, რომ ეს თემა კარგად არის შესასწავლი. ჩვენი გამოცდილებიდანაც და უცხოური სპეციალისტების გამოცდილების მხრივ. ის რომ რეალიზატორები მკაცრად დაისჯებიან, ეს ნამდვილად მისასალმებელია. მაგრამ აი ამ რეალიზატორებსა და ნარკომანებს შორის, ან დამოკიდებულ ნარკოტიკზე დამოკიდებულ ხალხს შორის როგორ იქნება ზღვარი გავლებული, ეს რთული საქმეა. ამ პოლიტიკას უნდა მოყვეს ამ ნარკორეგიულების რაოდენობის გაზრდა. დამზადდეს რგოლები, გამოიცეს სახელმძღვანელოები, შევიდნენ სკოლებში, მძღოლებს გააჩერებენ და ვთქვათ, შეამოწმებენ ნარკოტიკებზე. ასევე ისეთ მძღოლებს, რომლებსაც ხალხი გადაყავთ. ღამის კლუბები სავსეა ხო ნარკოტიკები და ახალგაზრდები, რომელთაც უნდათ რაღაც ახალი შეიგრძნონ, ახალი შეგრძნებები გაიგონ, რომლებიც ძალიან მოწყვლადი არიან ამ მხრივ, ყველაფერს სინჯავენ. ამიტომ ამას უნდა რაღაც კომპლექსური მიდგომა და რაღაც ჩამოყალიბება სახელმწიფოს მხრიდან ნარკოპოლიტიკისა დაგეგმვა და ხელმძღვანელობა ამ საქმისა.